მშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. ბურთი არის მთავრობის მხარეს და მზაობა ინვესტორებთან და ზოგადად პროექტთან დაკავშირებით მათ უნდა დააფიქსირონ. განცხადება ანაკლიის კონსორციუმის ხელმძღვანელმა ლევან ახვლედიანმა გააკეთა. მისი ინფორმაციით, მათ კონკრეტულ ინვესტორებთან ერთად წარდგენილი და შეთავაზებული აქვთ კონკრეტული საკითხები და მოლაპარაკებების მოლოდინის რეჟიმში არიან. სალომე მეცხარიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს, რომელიც ლევან ახვლედიანის განცხადებას უსმენდა. სალომე, მშვიდობის გისმენთ. ბექა ხვალ 15 ოქტომბერს იწურება ვადა, როდესაც ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა საქართველოს მთავრობას უნდა წარუდგინოს დოკუმენტაცია კაპიტალის სრულად შევსების შესახებ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ხვალ ანაკლიის კონსორციუმმა, რომელიც არის ანაკლიის სპორტის განმახორციელებელი, უნდა წარადგინოს დოკუმენტაცია, რომ მას პირველი ფაზის მშენებლობისთვის აქვს სრულად მობილიზებული თანხა. ეს თანხა შეადგენს $600 მილიონ. კითხვაზე მზად არის თუ არა ამისთვის ანაკლიის განვითარების კონსორციუმი? ლევან ახვლედიანი ამაზე კონკრეტულად არ გვპასუხობს და ამბობს, რომ კონსორციუმმა გასულ კვირას, კონკრეტულად კი ხუთშაბათს, საქართველოს მთავრობას წარუდგინა ახალი წინადადება, რომლის მიხედვითაც ისინი კვლავ მოლაპარაკების მაგიდასთან იწვევენ საქართველოს მთავრობას იმ რიგი საკითხების გადასაჭრელად, რომლებიც ამ დრომდე გადაწყვეტილი არ არის. კონკრეტულ დეტალებზე თუ რას მოიცავს ეს წინადადება, ანაკლიის განვითარების კონსორციუმში არ საუბრობენ, თუმცა აცხადებენ, რომ მათ შორის განსახილულ საკითხებს შორის არის წინადადება, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვიცით, რომ უკვე თვეებია ვერ გადაწყდა საკითხი, ვინ ჩადგება ტვირთების დამზღვევად და ვინ იქნება ამის გარანტორი. როგორც იცით, საქართველოს მთავრობა ამაზე უარს აცხადებს და თავად ანაკლიის განვითარების კონსორციუმს საკუთარ პოტენციურ დამფინანსებლებთან, საინვესტიციო ბანკებთან ერთად უნდა მოეფიქრებინა კონკრეტული მექანიზმი, თუ როგორ უნდა მომხდარიყო ტვირთების დაზღვევა ანაკლიის სპორტში. რაც შეეხება 15 სალომე, ჩვენი წინადადება კონკრეტულად არის ზოგადი, ანუ არ ეხება კონკრეტულ ვადებს და ვთვლით, რომ კონკრეტულ ვადებზე საუბარი ეხა არის არა, ასე ვთქვათ, მატერიალურ ჩვენი მხრიდან, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ზოგადი ხედვა გადასაწყვეტ როგორ წავიყვანთ პროექტს წინ. კონკრეტული ვადები პასუხზე გაწერილი არ არის და ასე ვთქვათ, დაპირებაც არ მიგვიღია არაფერი, უნდა დაველოდოთ. ვერ გეტყვით სამწუხაროდ. ანუ ითხოვთ ვადების გადავადებას, ეგრე გამოსით, რომ ხო თუ ვერ წარადგინეთ ცოტა ბუნდოვანია. ამაზე მეც სამწუხაროდ ამაზე მეც სამწუხაროდ ვერ გავაკეთებ. რაც შეეხება ინვესტორებს, ვინ იქნებიან ანაკლიის განვითარების კონსორციუმში, ამერიკული კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებელი კომპანიები, ამასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას ანაკლიის განვითარების კონსორციუმი არ გვაწვდის, თუმცა ამბობენ, რომ ისინი ადასტურებენ გავრცელებულ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მათ შორის განიხილება მერიდიანი კომპანია, ასევე ერთ-ერთი ამერიკული ჯგუფი და ეს მათი დიდი ხნის პარტნიორი, რომელიც დაღრმავების სამუშაოებს ახორციელებს ანაკლიის თუმცა დეტალებზე საუბრისგან ამ ეტაპზეც თავს იკავებენ ანაკლიის განვითარების კონსორციუმში. ერთი არის მერიდიამი, რომელიც არის ეს გახმაურებული, ასევე ვანორდიც მართალია არის ასევე ერთ-ერთი კანდიდატი ინვესტორი, მაგრამ კიდევ ერთხელ არის კიდევ ერთი ამერიკული ფონდიც, მაგრამ საბოლოოდ ჯერ უნდა გადაწყდეს ეს პოზიცია შეჯერდეს და როგორ მივდივართ წინ. ამის მერე იქნება უფრო კონკრეტულად ლაპარაკი თუ როგორ შეიძლება მივიყვანოთ ისევ და ისევ ერთობლივი ძალებით პროექტი. ეს კომპანიები არიან კონტი ჯგუფის ჩამნაცვლებლები. კონტი ჯგუფის გასვლასთან დაკავშირებით ჯერ მთავრობას არ განუცხადებია. ერთ-ერთი მერიდიანი არის ასე მოიაზრება ერთ-ერთ კანდიდატად, ის ამერიკული ფონდიც ასევე არის ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც შეიძლება მოიაზრებოდეს ასე თქვა ძირითად ინვესტორად. ამიტომ კიდევ ერთხელ ეს არ არის ასე თქვა ამ ეტაპზე კონკრეტული ასე თქვა საკითხი, რომელიც წყდება თუ არ წყდება. ან ლაპარაკი არის ზოგადად პროექტის შემდგომ განვითარებაზე. რაც შეეხება პროცესებს, რომლებიც ამჟამად მიმდინარეობს ანაკლიის სპორტში და იმ ტერიტორიაზე, სადაც სპორტი უნდა აშენდეს, როგორც ლევან ახვლედიანი აცხადებს, უკვე რამდენიმე თვეა იქ სამუშაოები აღარ მიმდინარეობს. მიზეზი კი არის ის, რომ ამ დრომდე იქ არ დაწყებულა უკვე სამშენებლო სამუშაოები და სამშენებლო სამუშაოები ვერ დაიწყება იქამდე, სანამ მთავრობასთან არ იქნება დადებული ხელშეკრულება და შეთანხმება. არ მიმდინარეობს სამუშაოები.
ერთ-ერთი რაც შემიძლია კიდე დამატებით თქვა და ესეც კიდე მადლობთ რომ ჩემ ყურადღების ქვეშ მომწვა, ეს არის ჩვენ ვიცით რომ არის იქ კონკრეტული პრობლემა ქვიშასთან და მტვერთან დაკავშირებით, რომელიც ქარის დროს წარმოიქმნება იმ 5 მილიონი დაყრილი ასე ვთქვათ კუბომეტრის გამო. სამუშაოები პრაქტიკულად შეწყვეტილი არის. ანუ ეს დაждომით ეს მიწის დაждომის პროცესი დამთავრდა დაახლოებით ივლისში და იმის მერე პრაქტიკულად ჩვენ ნებისმიერ დროს შეგვეძლო სამშენებლო სამუშაოების დაწყება, უშუალოდ გაგრძელება, ანუ რაც ქვია, ასე ვთქვათ, აი გენერალური კონტრაქტორის მოუწევს თუ არა კიდევ ერთხელ ანაკლიის განვითარების კონსორციუმს მთავრობისთვის მოთხოვნა რომ გადაუადონ ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებების შესრულება და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობა, ეს ალბათ უკვე ხვალ გვეცოდინება 15 ოქტომბერს, რამდენადაც როგორც გითხარით, სწორედ ხვალ იწურება გარკვეული დოკუმენტაციის წარდგენის ვადა ანაკლიის განვითარების კონსორციუმისთვის. მადლობა სალომე მეცხვარიშვილს, ცხადია ამ თემას ჩვენ ხვალ და მომდენო ეთერებშიც დავუბრუნდებით. ქართულ ინტერნეტიზაციაში 150 მილიონ დოლარს აღარ დახარჯავს პროექტი შეჩერებულია. BMG-ის საშუალებით მაყურებელმა უკვე შეიტყო, რომ უახლოეს პერიოდში მთავრობა მზად იქნება და ინფრასტრუქტურის მშენებლობის შესახებ გამოაცხადებს. ფაქტია, საქართველოს საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი, რომელზეც განცხადება ქართული ოცნების ლიდერმა და ყოფილმა პრემიერმა ბიზნე ივანიშვილმა პირველად 2014 წელს გააკეთა, რეალურად ამ დრომდე არ დაძრულა. 5 წლის თავზე საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა პროექტს შეჩერებულს უწოდებს და აცხადებს, რომ ამ ფაქტის გამო თავადაც უკმაყოფილოა მინისტრი ირწმუნება, რომ უკმაყოფილოა პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიაც. რაც ახალი მინისტრთა კაბინეტი შეიკრიბა, პირველივე დღეებში პრემიერისგან მივიღეთ მკაფიო დავალება, რომ ყველა ასეთი გაჩერებული პროექტი, მათ შორის OpenNet-ი წინ წავწიოთ, განაცხადა ნათია თურნავამ გადაცემა ანალიტიკაში. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ უახლოეს პერიოდში მზად იქნებიან გამოაცხადა, როდის დაიწყებენ ინფრასტრუქტურის მშენებლობას. უჩასეთური მცირე და საშუალო ოპერატორების ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში თემას ასაუბროთ. საღამოშთეს ბატონო უჩა, მადლობა რომ ხართ. ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში ნათია თურნავამ ისიც თქვა, რომ რაღაც პროექტზე შეთანხმებულები არიან, შეჯერებულები, მათ შორის ის ითვალისწინებს, რომ ბაზრის მოთამაშეებს ხელი არ შეუშალოს სახელმწიფო პირიქით განავითაროს ბაზარი. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, რა ტიპის მოდელზე მუშაობს სახელმწიფო და თქვენ როგორც მოთამაშე ბაზრის როგორ უყურებთ OpenNet-ის პროექტს? მადლობა ბექა მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. იცით რა ის პროექტი რა შეიძლება ითქვას ძალიან მოკლედ. პროექტის მნიშვნელობა არ არის სადაო ნამდვილად და მის რეალიზაციას დიდწილად არის დამოკიდებული როგორც მომხმარებლების თქო ინტერნეტით უზრუნველყოფა, ასევე კონკურენციის ხელშეწყობა და შესაბამისად ხარისხი და ფასი და ძალიან ბევრი დადებითი შედეგი უნდა მოყვეს ამ პროექტის რეალიზაციას. რაც შეეხება იმ ბოლო სტრატეგიას, რომელზეც იყო შეხვედრები რამოდენიმეჯერ ეკონომიკის სამინისტროში, თვლით რომ თუ ის ფორმულირება, რა ფორმითაც მოხდა გარკვეულწილად კონსულტაციები ბაზრის მოთამაშეებთან და მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნესთან, მოხდება და აისახება სტრატეგიაში და პოლიტიკის დოკუმენტში, ეს დიდწილად შეცვლის. დიახ, რაზე იყო საუბარი ბატონო, კონკრეტულად თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ, თქვა რა ფორმულირებაზე, რა კონცეფციაზე შეჯერდით, ასე თქვა ეკონომიკის სამინისტროში. შეჯერდით ცოტა ხმამაღალი ნათქვამი იყო კონსულტაცია. კი. იცით რა შეასაქმე? პირველ მეორე ამის წინა მოდის დავარქვათ, იმიტომ რომ მეორე იყო, რომელზეც ახლა საუბრობ წარსულ დროში, უნდა მოხდარიყო მხოლოდ ქსელის შენებლობა, უნდა მოხდარიყო მისი ოპერირება, მაგრამ OpenNet-ი არ იქნებოდა ერთიანი სერვისის მიმწოდებელი, ცოტა ტექნიკურია, შეიძლება ეს და მაყურებლისთვის ასე თქვა ცუდად გასაგები იყო. შეერთებოდნენ სხვა ოპერატორებიც, ხო? ეს იდეა არ იყო მთავარი იყო იდეა ის, რომ ასე თქვა ბოლო პროექტის projektით უნდა შექმნას ერთიანი ქსელი, რომელიც მოახდეს დაუშვათ თუ არის მაგისტრალი თბილისიდან ქუთაისამდე და არ არის მაგისტრალი ქუთაისიდან ლენტეხამდე, მოხდება ერთიანი ქსელის, არხის ორგანიზება OpenNet-ის მიერ და არ მოუწევს ოპერატორს, რომ მას ცალ-ცალკე საუბროს საერთოდ მონაკვეთებზე, ცალკე დაუშვათ დიდ ოპერატორს, რომელსაც აქვს ეს ქსელი თბილისიდან დაუშვათ წყალტუბომდე და ცალკე მოელაპარაკოს ამაზე OpenNet-ს წყალტუბოდან ლენტეხამდე. მთლიანად მოხდება თბილისიდან მოხდება ერთიანი არხის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, მთავარი ღირსშესანიშნაობა ამ პროექტის კონკურენციისთვის. და მისაღები მოდელი, რომელზეც ასე ვთქვათ, თქვენს და ბაზრის მოთამაშეების თანახმა ხართ. აქამდე ასე ვთქვათ, OpenNet-ის უძრაობა რასთან არის დაკავშირებული? ეს იყო არასწორი მენეჯმენტის ბრალი თუ უბრალოდ ეს პროექტი დასაწყისშივე ზედმეტად ოპტიმისტურად დაიგეგმა, როცა საუბრობდით, რომ ამ 3 წელიწადში მოცვა იქნებოდა დაახლოებით 90%. იცით რა, ვერ ვიტყვი ეს არ იყო სწორად დაგეგმილი, იმიტომ რომ ეს გააკეთა ევროპის ყველა ქვეყანა, მოდი ესე ვთქვათ.
ეს ემყარებოდა ევროკავშირის ძალიან მნიშვნელოვან დირექტივას, რომელსაც უნდა ხელი შეეწყო ქვეყნის იაფ ინტერნეტიზაციას. ეს არ იყო რაღაც არ საიდან მოტანილი დოკუმენტი სტრატეგია, ემყარებოდა სწორედ ევროკავშირის აი ამ დირექტივას. ასე რომ მე ვერ ვიტყვი ეს ხო არარეალისტური და ძალიან ოპტიმისტური, უბრალოდ საუბარი შეიძლება იყოს მოცემულობებზე, რომელიც საქართველოს ჰქონდა და შეიძლება იყოს მენეჯმენტშიც გარკვეულ პრობლემებზე, ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია რომ მოცემულობა რაც ჩვენ გვაქვს დღეს, ეს სამწლიანი არანაირი შედეგი, რა თქმა უნდა, ეს ცუდად აისახა ბაზრის მოთამაშეებზე, კონკურენციას და პირველ რიგში ფლის საშუალო ბიზნესზე. აი ამ პროცესში, თქვა ახლა თუ დაიწყო პროექტის განხორციელება, მას გარკვეული დრო დასჭირდება, რა დაკარგეს ბაზრის მოთამაშეებმა, რა დაკარგა, ასე ვთქვათ, ზოგადად ქვეყანა, იმიტომ რომ როცა ამ პროექტზე იყო საუბარი და იწყებოდა, მას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა, მათ შორის მთავრობის მხრიდან, მათ შორის კერძო სექტორის მხრიდანაც საუბარი იყო, რომ მნიშვნელოვანი პროექტია ქვეყნისთვის, განვითარებისთვის და 15-20 წლით წასწევს ქვეყანას ასეთი განცხადებაც ჰქონდა დიმიტრი ქუმსიშვილს მაშინ. კი, 20-ისთვის იყო ეს პროგნოზები გაკეთებული, თუმცა სამწუხაროდ 20-იც უკვე შემდეგ წელს არის. პრობლემა რაში მდგომა, რა ვერ მივიღეთ, მოდი ესე ვთქვათ. აღნიშნული პროექტის მიხედვით უნდა მომხდარიყო ოპტიკურ ქსელთან შეერთება იმ რაიონების, რომელშიც იყო 200 ან მეტი მოსახლე, ოჯახი უნდა ესე ვთქვათ. არა მხოლოდ დასახლებული პუნქტი, საუბარი იყო სოფლებზეც, თუმცა ეს თავისი შინაარსით მოიცავდა, მოდი ვთქვათ, საქართველოს ალბათ დაახლოებით 1/4-ს. შეიძლება ცოტა უბრალოდ ნაკლებს. საუბარი იმაზე, რომ აი ამ მოსახლეობამ ვერ მიიღო შეერთება ოპტიკურ ქსელთან პროექტის მიხედვით. თუმცა მოდი ვთქვათ ერთი რაღაცა დადებითი მხარეც ამ პროექტის დაანონსებით, რაც მოხდა გარკვეულწილად დაიწყო შეჯიბრი ოპერატორებს შორის, რომელშიც ჩართულია შესაძლო ბიზნესიც და მოხდა მაქსიმალურად გადასვლა უსადენო ქსელიდან, DSL ქსელიდან ოპტიკური სადენების, ანუ ოპტიკური ინტერნეტის მიმართულებით. თუმცა ის ფაქტი ხა უდავოა, რომ ზიანი, რომელსაც თქვა 20 წელიწადს ჩვენ მივიღეთ ამ პროექტის ვთქვათ განუხორციელებლობით, რა თქმა უნდა ძალიან დიდია და ძალიან მნიშვნელოვანია და ჩამორჩენა იზრდება, რაც ყველაზე ცუდია. ბატონო უჩა, ხომ არ ყოფილა საუბარი აი ამ შეხვედრაზე, რომელზეც თქვა სტრატეგია ზოგადად ისაუბრეთ და თქვენი დამოკიდებულებები და შეხედულებები გააცანით მათ შორის ეკონომიკის სამინისტროს, ვინ დააფინანსებს პროექტს, ანუ ეს ფინანსები საიდან უნდა მოვიდეს? აი ამას თემას ხო შეხებიან მთავრობის მხრიდან? იცით რა, არა უბრალოდ ჩემი ინფორმაციით, რომელიც არ არის ზუსტი ამ პროექტში ასევე ჩაერთვება სოფლიო ბანკიც, ჩემი მონაცემებით. ყოფილი და ფინანსის სამინისტრომ მოითხოვა, რომ აუთვისებლობის გამო ის თანხები უკან დაუბრუნდეს, თუ არ ვცდები 26 მილიონზეა საუბარი. ვერ გეტყვით, 26 მილიონი ნამდვილად არ იქნებოდა საკმარისი ამ პროექტისთვის, ბევრად უფრო დიდია ამ პროექტის ბიუჯეტი. ჯამში 40 მილიონი იყო და ალბათ ერთ წლის განმავლობაში ფინანსის სამინისტროს ჰქონდა კორექტივები შეტანილი, რომ 26 მილიონი ვერ აითვისეს შესაძლოა უკან უბრუნებდნენ, ანუ სოფლიო ბანკს ამოუწევდა. გამეჭიდება ამაზე კომენტარის გაკეთება. ანუ სხვა დაფინანსების წყაროებთან დაკავშირებით თქვენ ინფორმაცია არ გაქვთ, ქართულ შართულობაზე იყო საუბარი, რომელიც ამ ეტაპზე ასე ვთქვათ ვერაფერს ვერ გეტყვით, ბეკა აბსოლუტურად არ ყოფილა ამაზე საუბარი. როგორ უყურებთ მომავალს, თქვენ ოპტიმისტურია ასე ვთქვათ, მათ შორის დაპირებაა პრინციპში გაცემული ნათია თურნავას მხრიდან, რომ სულ მალე დაიწყება ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ანუ როდესაც შეხვედრებზე იყო საუბრები, როდის შეიძლება რეალურად ჩაირთოს პროექტი, იყოს სტრატეგია და კონცეფცია მიღებული. ცით რა, მოლოდინები არის საკმაოდ დადებითი, იმიტომ რომ საკმაოდ ნაყოფიერი იყო ეს ბოლო შეხვედრები და ამას დაახლოებით 3 თვე ამ პროცესში ჩვენ ჩართულები ვართ. როგორც ასე ვთქვათ, წევრების დონეზე, ასევე ასოციაციის დონეზე, ეს ერთი რაც შეიძლება ითქვას. ჩვენ დავინახავთ ალბათ უახლოეს დეკემბრამდე, 1 იანვრამდე პერიოდში რამდენად დავინახავთ თუ გამყოლაფერს ფურცელზე დაწერილს, იყო გარკვეული კომუნიკაციას და ინფორმაციის გაცვლაც, ამიტომ თვლით რომ წინ ნამდვილად მივდივართ, როგორც მინიმუმ სტრატეგიის დონეზე, ასე რომ ნახოთ ჩემი ღმერთწმენით საკმაოდ გაიზარდა იმის თქვათ შესაძლებლობები, რომ ეს პროექტი რეალიზებული იყოს და ბოლოს და ბოლოს ძალიან დიდი ნახტომი გააკეთოს ქვეყანა. კი ბატონო, დიდი მადლობა, უჩასეთური იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას მისი დროისთვის, საინტერესო საუბრისთვის. აქვე გადაცემის ბოლოს გეტყვით, რომ გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ თანამდებობა დატოვა, არ დაგვიდასტურეს ეკონომიკის სამინისტროში, BMG მათ დაუკავშირდა, ცხადია, ჩვენ ამ თემაზე განვაგრძობთ მუშაობას და დამატებით დეტალებს შემდეგ გამოშვებებში შემოგთავაზებთ. 22 საათს 45 წუთზე დაგიბრუნდებით ეთერში დღის შემაჯამებელი გამოშვებით დროებით.